Samarit jobat, kuen mohtet chems arxe, da dres me chalageb chems kancelarias penalshi da modit davizgot. Pirol rikshi me minda virchio lurji kalmebi, lurjat romlebit tseren. Eseti da kidev bevri maqs. Qolaze meti pangari maqs, simartle rom gitkhrat. Vezep. Tim saqvareli qalami aris. Mere mixtebit. Mamam romelits machuka. Eseti qalmebi maqs da kide erti vnaxe. Da modit davtsqot archeva. Ме авега ესეთი ფურცელი და ამ მომენტზე მივხვდი რომ ეს ვიდეო მქონდა დასტოპებული და კიდე кай შევამჩნიე. Ანუ ეს ამ კალმებს დავიტოვებ სახლში, ეს არის აი ეს რომელიც დავწერე, ეს წერს აი ასე და ეს ასე. Და ეს იგივენერა წერს როგორც წინა და ესეც ძალიან კარგად წერს ამ ორსწავლებ სკოლაში და აი ამის გახსნა მინდოდა ამ კალამის და მაინტერესებს რამდენი მელანი აქვს. ბევრი მელანი აქვს, კარგია. ამ ყოველ კალამს ავიღებ იმისთვის რომ თუ ინვე ბავშვს კლასელს დარჩება კალამი, ამას ვათხოვებ. ეს წრილი რომ არის იმ კალამის შემცვლელი. ისიც ესეც ძალიან კარგად წერს. აი. და აი ეს ლურჯი მაჩუკა мама ჩემმა ძალიან მაგარია. და ეს პანტერა ვიყიდე ჩემით. და ესეც ძალიან მაგრად წერს. ეს არის აუ ეს არ ეხსნება, თორე გაჩვენებდით. ეს არის ტუშის კალამი. Ანუ ითხლაპნება, მაგრამ ძალიან მომწონს ეგეთი კალამები. ამას ავიღებ სკოლაში. და ამას მაინც დავტოვებ სახლში, რა თმინდა 4 კალამი სკოლაში, 3-ს წავიღებ. და ეხლა ავიღებ ფანქრებს. უი, შავ კალამებს შემეშალა. და კიდე ერთი შავი ფანქარი მაქვს აი აქ. ამ პენალში აი და ეხლა ავიღებ ყველა ჩემ შავ კალამს. ის მგონი შავი კალამები მაქვს, მგონი 4 თუ 5, ალბათ ავთავოთ 1 2 1 2 3 4 5 კალამი მაქვს შავი. ეს კალამი ძალიან მიყვარს, ასეთი კალამები ის ვიყიდე კარფურში. ძალიან მაგარია. და ოუ გარეთ ხმაურობენ. და კიდევ აი ესეთი კალამი ვიყიდე ლილოში. ესეც ძალიან მაგარია, ჩემმა დედამ მიყიდა. და ეს კალამიც ვიყიდე კარფურში. და აი ეს ძალიან ლამაზი ვარდისფერი ოღონდ შავი კალამი ვიყიდე მინისოში. ძალიან მიყვარს მინისო. ესეთი და კიდევ ერთი ისეთი. მე წავიღებ აი ამ მე ესეთი 2 კალამი მაქვს და ესეთი მუქი და სქელი იმით წარწერით თუ რაც არის, არ ვიცი მაგას რა ქვია, ეგეთი მაქვს ერთი. იქით კუთხეში რაც მიდევს ეგენი, ეს ამ კალმებს დავტოვებ სახლში. და ეხლა ფანქრები, ხო თქვი რომ ბევრი მაქვს. ესეთი კიდევ ესეთი ძალიან ბევრნაირი მაქვს. და აი ესეთი სამი მექანიკური ფანქარი. ესეთი მილანის, ესეთი კოჰინორის და ესეთი არ ვიცი მაგის ფირმა, мама ჩემა მაჩუკა 2 წელი და ერთი სკელის იასამნისფერი დედა მაჩუკა. და კიდევ აი ამ კალამზე ვგიჟდები. უი, ფანქარი და უკვე მეშლება.
ამ ფანქარს ვიყენებ ხატვისთვის და იმ ფანქარსაც ვიყენებ ხატვისთვის, რომელიც ძალიან მოყვარს წითელი ზოლებით. წითელი ზოლებით წავიღებ სკოლაში და მექანიკური ცხოვარა ვიღო. არა, დავტოვებ მექანიკურებს სახლში და კიდევ ვინმე კლასელისთვის წავიღებ. ახლა ჯერ გავთლი ყველას. ბოდიში თხმისთვის ცოტა გაციებული ვარ და ანუ ცუდი ამინდის გამო ალბათ ძნელ დღეებში არ მქონდა ყელის ტკივილი და აუცილებლად უყურეთ წინა ვიდეოს, ძალიან სახალისოა. Ну, ცოტა რა, ბევრი ის იყო ჩხუბი, მაგრამ მაინც ძალიან სახალისო იყო. Да, а ესე გავთალე ფანქრები. ბეძინება. Да, ფანქრებს დატოვებ სახლში. ეს ორი ფანქარი ავიღე, ერთი იმისთვის, რომ სკოლაში ვინმეს სკამისხმა. ვინმეს რო დარჩება ფანქარი, ავიღებ იმას. Да, ესეთი სხვა რაღაც კალმები და ისინი ოვეს აი ამაზე გიშდები. შეხედეთ წერ რამე კალმით, ან ფლომასტერით შეიძლება რომ დაწერო ყველანაირი. მე აი ამ თეთრი იმით უსმენ და ამითი შეგიძლია გააკეთო ძალიან ლამაზი გრადიენტი. თუ არიცით ეს რა არის, აი რამე პეიზაჟს რო აკეთებ, ან ვთქვათ მზის ჩასვლა, აი მზის ჩასვლა და ბევრი ფერები რო არის და ერთმანეთში რო გადადის, ეს არის გრადიენტი. ამას ავიღებ სკოლაში და ეს არის სათლელი, ესეთი წვრილი ფანქრებისთვის. აი ესე ჩადებ და გათლი. და უი, თურ მეორე დამივარდა. ეხლა მე ამ ყველაფერს ვახმოვანებ და მე მხოლოდ ერთი ავიღე, მე მოუძებნი მაგიდის ქვეშ. ხურავთ ამ კონტეინერს და ას აღებ სკოლაში და ამასაც. მაგრამ მე მოხდები რომ ეს არ უნდა წავიღო სკოლაში. და იმ ვარდისფერ კალამსაც დავტოვებ სახლში. სათელს დავიღებ სკოლაში, ამ ფანქრებს სკოლაში და ესეთი რაღაცები ავიღე სკოლისთვის. მე მაქვს ესეთი პენალი, ამ პენალში ჩავდებ ყველაფერს. და ამ პენალს კიდევ გაფუჭებული აქვს ну, читები ხატია და თვალები მოსწრა რა, ასეთი სახალისო თვალები რომ არის, რომ მოძრაობს. აი, ესეთი მოძრა და დღესვე მივაწებებ. ბოდიში თქვა რა, მაგრად მეცინება.
ანუ ეხლა ამ ყველაფერს ვდებთ ენალში, ცოტა ჩემი სახე გამოჩნდა, ერთი პატარა ნაწილი საშლელსაც აქ ჩავდებ. ფანქრებს აი აქ, მაგრამ მე ყველაფერს შევცვლი, რა თქმა უნდა, ეს ხომ მე ვარ. დაავაშლა ამა მომინდა. აუ რა ატამსავერე. ისე ამ ყველაფერს რატო ამბობ ვიდეოში, სადაც კანცელარიას უდებ ჩემ პენალში. არ ვიცი რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა გავაღებ მაცივარს. და ატამს. ნახევრად ვლოგი არა, მოკლედ. ხო თქვი რა ყველაფერს შავცვლი. ეხა ვიღებ დანას და დავჭირი ატამს. ავიღე დანა. ო ხო, ეს არის ყველა ჩემი სახაზავი. და ერთ-ერთ ჩავდებ. Ну, უკვე ჩავდე. ეს არის ყველა ჩემი სათლელი. მე ის ფიროზისფერ შავი მე შევღებე შევმარკერით. ხოლო მაზია? მე ვარტომ. ეს იყო ყველა ჩემი სათლელი, საშლელი. და ეს არის ჯიმი სტეპლერი. გიკმენთ ეს სტეპლერი. თუ არ დალაიკებთ ამ ვიდეოს. გეგეთ. კიდე მოვტვირთ ნაჭრს. ახლა რატო გაჭედა? ა უი არ გაჭედა. ეხა მე ვაწებებ თვალებს. და ეხა გეტყვით რომ ჩაუწიო თხმას, მინდა შევუბერო მიკროფონში. 3 2 1. იმედი მაქვს არ დაყროულით. ეხა მე ვაწებებ მეორე თვალს. ოუა, ტამი დამიორდა. ოუ პატარა ნაჭერი კიდევ კაი. და ახლა მივაწება მეორე თვალი ძლივს. მეც მიხარია. ამ მომენტზე დავამთავრე ჩვენი ვიდეო. შევავსე ჩემი პენალი. ყველას ნახვამდით. დალაიქე ვიდეო, გაიგე.